როგორ ვარ ხერხებ, რასაც ვწვალობ და ვხლაფორთობ, უნდები ტაქსი ფულის ფეხი წერული არ შემიძლია 5 კილომეტრი და 6 კილომეტრი ფეხი წერულიო და მოდივარ და მოდივარ ტაქსი. არაფერი, თავს ვიტყვებ, რომ მივდივარ და მოვდივარ. თავი როგორ დაგაქვს? ან რამდენად მიგვით ასე მუშაობა? არ მიიღებს, მაგრამ რა ვქნა მე? უკეთესო ვერ ვნახე, ამ სუბერში მე ფიზიკურად არ შემიძლია და. რა შეზღუდა არის? 200 ლარი მომიწია გაზის ფული გეს გადასახადე ამ დღეში. პატარა ბავშვი ყავ, შვილი სახლში და სიცივეში ხარ გავყინა ბავშვი. და რა შეზღუდა არის? მოეკლოთ ის რაღაცას აკლებენ და ვიტყოდი რომ კი შემოშე დამეხმარა მთავრობა თქვა და უჭის ხალს განაცვალე და რა ვქნა? უჭის ხალს. ანუ უნდა გაგრძელებულიყო თუ უნდა შეჩერებულიყო როგორც აგეგმა? გაგრძელებაც კარგია, მაგრამ რო უჭის ხალს დახმარება უნდა მიცეს თავრობამ რაღაცა რო იასებოს ხალხმა. წვალობთ აგენ რაღაცეებს ჩვენ. თან თუ მიიღეთ რაიმე სახის დახმარება? არაფერს. არ ხართ დარეგისტრირებული როგორც მეტალე რო მიიღოთ ან სამასნარიანია რო? არა არაფერი არ მიმიღია მე. რა იცი, ახლა ეს კორონა რო იყო, კი იყო საჭირო, მარა ხახს დიდი ბანკები რო აქვს. ტაქსით დავდივარ, ტაქსით ვიარო, ამაში 50 კაპიში 30 კაპიკი რომ ჩება. რაფერ უნდა გევიტანო? მე ამ თვეში ახლა ვერ გადავიხდი ფუ. კიდე თებერვალშიც. თუ თებერვალში ტრანსპორტი იქნა გადავიხდი, მაგრამ იანვარში უნდა დავწერო განცხადება. აგერე იგია, რა ქვია, ძველი ახალი წელი ნათლიღება. რაღაცა ხო გვინდა? ეთვი არის დატვირთული თვე. დატვირთული და შემოსავალი არა იმდენად. ასე შმაკურათაც რაფერ უნდა მიიქცე ადამიანი, გადო რაფერ? ა საფთხობელა მეიტანა შარშა ნაძვისხე და ქუთაისში ნაძვისხემ პირველი ადგილი დაიკა კარაცე. სულ მოგებაზე უნდა ერონა გაჭირებული, აღარ ეცოდება გალო ღმერთს არ უნდა შეხედო. მაგინ ფაშისტები არიან. ძალიან კარგად ფიქრობ, აუცილებელია ხალხს არ ესმის რომ ერთმანეთს უნდა გაუფრთხილდეს და გიყვარდეს ერთმანეთი. რამდენიხანაც იქნება, შულო უნდა გავძლოთ. ეს არის საზიზღარი ავადმყოფობა რაღაცა, რომელიც დაატყდა არა მარტო ჩვენ, არამედ მთელ მსოფლიოს და მე მაგალითად ხარს უჭერ ყველაფერში მთავრობას იმასთან დაკავშირებით, რასაც ჩვენ სასარგებლოდ მიიღებენ ისინი.